რა, იმდენი რაოდენობის ყარები, რომ დეიმალოს ჩვენი ტუბოში. ამ გონიში დავატანებ იმას. 10 წუთში დეიდა მოვარდა წყალი აი ლახა და გამოვიხედე კაცი, ჩემი ფეხსაცმელები მთელი კუხნიდან მოქონდა, მთელი მიაღვარდა, დაბანოში შემოვარდა, ღობრებზე გავარდით, დავანტლიეთ, ვიკივლე, ვიწივლე, ვის გავაგონე? ისე ვი ასე, მეზობელმა ჩემმა კალოშები აგერ ყველაფერი წვრება წყალი. ფეხსაცმელზე რაც ხას გიზამს კაცი იყიდია. და სახლს ასე უცებ ვერ გავაკეთებ ნამდვილად. საკმაოდ რთული ვითარება შეგექმნა ჩოხატაურში, მათ შორის დაბაში და სოფლებში. ძლიერი წვიმის შედეგად დაბის რამდენიმე ქუჩა, ზოგიდეროძის კოსტავას ქუჩა, მკურნალის ქუჩა დახურილია მოსახლეობის სახლკარში და ეზოებში და სახლებში შეაღწია წყალმა. კოხნარის მონაკვეთი გაკეტილია, მაგრამ ეხლა მიმდინარეობს მისი დაწყენდა და განთავისუფლება გზასავალი ნაწილის და ველოდებით კიდე ინფორმაციებს სხვა დილით ჩამოვაკალიბდებით, თითოეულ სოფელში შემოვლით და ვნახავთ თუ სტიქია ამჯერად დაზარალი მოგვაყენა. ასე რომ ამ კუთხით მოგებული ვარ და რაც შეგვიძლია ვაკეთებთ.